5-დან 12 წლამდე ბავშვებისთვის ვაქცინა დაახლოებით მეორე კვარტლიდან იქნება ხელმისაწვდომია. მის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ გაბუნიამ განაცხადა. მისივე თქმით, ამ საკითხზე აქტიური მუშაობა უკვე მიმდინარეობს და ამ ასაკობრივი ჯგუფის ვაქცინაზე მშობლების მხრიდან მოთხოვნაა. თრიალეთის მიერ გამოკითხული რესპონდენტების ნაწილი ბავშვების ვაქცინაციას ემხრობა. მეორე ნაწილი კი ამბობს, რომ მაშინ როცა ვირუსით ინფიცირების მაჩვენებელი შემცირდა, აცრის საჭიროება აღარ დგას. Ამ ვაქცინის მე საერთოდ არ ამჯერა, ვიც ვაქცინაცია გაიკეთა, ისინი უფრო ავად დახდნენ და მით უმეტეს ბავშვებს ექსპერიმენტებს მე არ მივესალმები. საერთოდ არ მივესალმები ამ ვაქცინაციას. ეს არაფერს არ შველის და ეს თავრობა მე მგონი უბრალოდ გვაბრუებს. აი წამალია ბუნებრივი, არა ის, რაც ჩვენზე უნდა გამოსცადონ. ჯერ ერთიერი ვართ იმდენი, რომ ერთი მუჭა დასათვლელი სათვალა ვიცა რა გვაქვს, ისიც უნდა ჩვენზე გააკეთონ ექსპერიმენტები და ამობჟუჟონ სუმთლიანად, ნამდვილად არა. ეგ მშობლების ნებაყოფლობითია, მშობლებმა უნდა გადაწყვიტონ, მე რა როგორ გადავწყვიტონ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ეს კარგი? წესით უნდა აიცრა, კი, კი. Ara var kompetentori maksakit, şiragit, kres, diletanturat, vinras, bodavs, martla. Mi ar mi maçini ez normal olat. Çe mi azrit, me ekimi var, pediatri var da, me ara mak, iskulevebi, riz mi xeditet, get kuitro. Soria an ara soria, savar audut soria ragaca aspekt. Maçini ara sakinan. Çemiş bile bir atrile bir arayan kuyasak yani arayan. Რა ვიცი რა გითხრათ ბავშვებზე? არ ვიცი რა ვთქვა. დიდებზე კიდე ვიტყოდი კარგით აიცრას, მაგრამ ბავშვებზე არ ვიცი. ვერ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ რამე არ ავნოს. თქვენი შვილები არ შეიძლება პატარებს გვარიან, ანუ რამდენად აცრიდით? არა, აცრიდები არა, არ არიან. ან რამდენად აცრიდით პატარებს? რა ვიცი, მე მგონი არ აცრიდი.